მაგრამ თხოვნა გასაუბრებით. დაიწყო ჩვენი ვიდეო, თამაშობთ Call of Duty Modern Warfare 3 განმოუძე. მოდი დაიკოსთან. შეესაბამება გარიხარ. ხო, ჩვენთან ერთად თამაშობს მაგრები, ხო მიესალმე ხალხს ბიჭო, ამუშავე რა. Вообще да შენ თამაშობ ჩვენთან. ხო, რა ვიდეო პელი. ხო, ხო, პოდი ეს ავიატორის სასტიკ ხმაზე. Sami kaci mau kali zedi zedi tanit. Kahwedi? Ada, ada kahwedi. Kacau mana si kahwedi? Betul, sabo kaga sosip. Siapa itu kaga sari? Ah, kai kapu cemze rande nih nih tadi dah itu ketamasi. Mana main kaga? Modi aksi betul, berat. I'm a top heavy up to get a man done it out. You are. See, S. Sarada, we are infection. Ararius Sada actually pistol shit heavy tag. I could do that. Let's find squad out. Huh? Let's find squad out. Hey, hello, what me you doing? Hey, ha. Me hoy titan gwelis reakcija moksa. Neli, ხო? ჩაკუდინო. სამჯერ მოგაწნული ხალხი დანით და ესე ტოპით. აა, და ანას ვერ გავს კიდე. ტოპით თუ არ მოვყალი, ახალ ტოპს არ მაძლევს ეს რა დებილობა. დიღაცას მივზდევ. მე არა. Вишер. Ну, вот тут чем я работаю сейчас. Ау, чем и дезертатива. Сам момаклевине თავი გასულათ რა. Сада ხა. Смахар, მოდი შენ მომკალე. Надо იყავი და ის თუნი სადა, აუ, სადა. Айცა დიღაც დავინახე. Да зуги да მომარგადი. Име намос ну ахе нахен субити. შენი ყავი აუ შენ მეგონე. ეგა გადავიდა ძია ავტომატზე. ბიჭო მე გელოდები როდის მომკლავ. მე კაცო იმოძრავე შენ მე მე დამოძრავე. აი. ერთ ზემა კან ნოლი. იო ეჩო თუ.
ვისთან გამოდიხარო, გამოდიხარში. ოთხი კაცი ზეზე დავაგორე, ოთხი ჰეპე და მოკლა ბოლოს მოვიდა და ტიეთ გამოდიხარ თქვენ. იმეჩი. ფუ! იო, ზედი ზედ სამი კაცი მოკლა. აი, ესე გადავიდი ყოველ ნაგებზე, ჯე თუ არა. ამ თამაში ინჯექტორზე ნაგავია, აი, ფოტო თქვენ Why me sound the ground in it? We are saying he be a young Counter is busy. I don't show it. I'm sure you can't. I got to be a job yet to counter. Graphic is out. My epic and the it must have. ერთი ცანდრო უკვე ვერ არ მასებ, იმიტომ რომ მე თვითონ მოვყავ. ვიჩე სტედი რა თმინდა, რა თმინდა, მე რაღაც ამოვასებ. Oh, guys, that build you looks like I got quick. It's good to work with them. That's me now. Let's stand it. So, how are you? So, I'm going to play video with you. I'm going to play with you. I'm going to play with you. Yo, I can't hide, man. I can't hide. Win class, look at that. Get heavy. Why me? Winner is winner. Get hit class suckers. Ես շուտ լեվելի անեմի նախ իր ազգաբլատ ապտում եմ։ Մայն ճանաչարը։ Շուտ կացի կաս մոգլի ոստա որջևան ընք ուտարի, դա շեն ոստաց խաջեր խար մկուտարի։ Մերի լա թորմետի կուլա մախոշեն ատի։ Հաչյունդի Damere da tsage, rogor mominge. Mominge gachunde khaberari ere tsage da. Ama sen. Ige. Davay sheshinebuli. Ritma jobe igmit khari. Bevli sikdili konda. Kho. Shevene ni kulu. Torbe te kulu konda gadi yaki da shen. Au kingo. Spawn the armor, I guess. Maybe it's just so. You know, last under. You're not. Hmm? So, you're a little bit.
I want to get some hit shot. I got it. But I need to shoot it down. I don't know. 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 Darwa kula mak, ruashu zema fragit ta, eh, nahi, chal zega fragit mak, ara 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 ara. Uy, zega shemi ma fragit. Verga fragit? Vin mak klasa. Ah, sava, me sava, ha, ti veca. Vin mak klasa, Andro. Metzhre var, se, metzhre, leveli var. Ej, vata zmi va, čo je nekde. Da zurgi da ne kres. Puuu, šeni, a, šen arkop stavim. Why me? Eight homog ali dani. Why? Must I buy me that one? Refresh me, it's a shelter to drop zone. Oh, did my radar matter? I know, did I say? And the mod is equal to Sabra's video. In America, I'll tell you, I'll share. Oh, it has a shame of my videos, my mind. I'll get half of one. Shandy Shahadan. I like it, then. I'm going to subscribe to the channel. Damage.